გამარჯობა. ჩემი სახელი ატაკა. თავის სახლში ჩაძნებული არის ტესა. და დღეს გაჩვენებთ თუ როგორ უნდა გააკეთოთ წინა გადატრიალება, ანუ წინა ყირამალა. სანამ დავიწყებთ წინა ყირამალას გაკეთებას, მინდა გაგახსენოთ, რომ ჯერ უნდა გქონდეთ კარგი ნასწავლი, ხიძე დადგომა და ხელები დადგომა. იმიტომ რომ თუ ეს ორი რაღაც გავარჩიებული არ გაქვთ, წინა ყირამალის გაკეთება უბრალოდ არ გამოგიოთ და შესაბამისად რაღაცას დაიზიანებთ. ამიტომაც ჯერ კარგად ისწავლეთ ხიძე გადასვლა და ხელების დადგომა და უკვე შემდგომ გადმოდით ამ ვიდეოს. ახლა წინა ყირამალის გასაკეთებლად რა თქმა უნდა აუცილებელია გახურება. მნიშვნელოვანია რომ გავახურებთ მარჯვენა მარცხენა შპაგატი, ხელები და ჩვენი ზურგი. ხელების გახურებას, ჩვენი მარჯვენის გახურებას ვაკეთებთ შემდეგნაირად. დავდოთ იატაკზე და ეს უნდა გადავიხაროთ წინ. ამოვატრიალოთ, გადავიხაროთ უკან. ამ ყველაფერს ვაკეთებთ ნელა, ძალიან ნელა. ისევ გადავატრიალოთ ნელა, გადავიხაროთ წინ მაქსიმალურად და გადავიხაროთ უკან. ეს მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენ მოგვიწევს დიდი ხნის გატარება ხელებზე, შესაბამისად მარჯები უნდა იყოს კარგად გახურებული. და გაწევთ. სანამ გააკეთებთ ყირამალას, გთხოვთ გააკეთეთ გაწოლები, შპაგატის გაწოლები და ხელზე დადგომის ვარჯიში. ხელზე დადგომა შეგიძლიათ ცოტა ხანი კიდევ ივარჯიშოთ კედელთან, გავწევთ ჩვენი მძინარე კატა. და დავწევთ, ჯერ გავაკეთოთ დადგომები ახლოს კედელთან და მერე ნეომრელ გამოვიწევთ უკან. დავწევთ. დავაკეთეთ კედელთან. ოდნა ნელ-ნელა გამოვიციოთ და დავეჯახოთ კედელს, ყოველ ჯერს. ოდეთი დავეჯახოთ კედელს. და გადმოვალით. კიდევ ოდნა უფრო გამოვალით. დავეჯახეთ კედელს, ცოტა ხანი მიდეთ ამ მდგომარეობაში, გადმოვალით უკან. და ოდნა კიდევ უფრო გადმოვიდეთ. ოღონდ ისე რომ კედელი ძალიან შორს არ იყოს. მიუჩვენ ამ მდგომარეობას, გადმოვედით უკან. ამის შემდეგ, რაც კედლიდან ცოტა უფრო გამოსულები იქნებით და ისწავლეთ ეს გადატრიალებას და კედელთან დაჯახებას, შეგიძლიათ დაიწყოთ ამ ყველაფრის გაკეთება, მაგალითად ტახტთან. ან სავარძელთან, ან სულერთია რასთან. მოდით ვნახოთ, როგორ გავაკეთოთ ეს. ვისწავლოთ ყირამალის გაკეთება, ოდნა უფრო მაღალ ზედაპირთან. დავშვებით აქსოს. პირველი ცდისთვის დავდოთ ხელები ქვემოთ. ერთი ფეხი გვექნება ბიწკის ფეხი, მეორე ფეხი გვექნება ინერციის მიმცემი ფეხი. ანუ ამ ფეხით, როდესაც ბიწკს მიეცემთ, მეორე ფეხი ადის ზემოთ და თითქოს მთელს ხელს აძლევს ინერციას. დავდოთ ხელები. გავშალოთ მარცხენა ფეხი. ერთი, აჰა. ორი და სამი. დავეჯახეთ. შეგიძლიათ აქ ცოტა დაიწელოთ. გადაიხაროთ წინ უკან და გადმოვედით უკან. როდესაც კარგად ისწავლეთ ასე ქვემოდან ბიწკის გაკეთებას, ხელები აწიეთ ზემოთ და გააკეთეთ ასეთი რაღაცა. იგივე ნაირად ყველაფერი. როდესაც ამას კარგად ისწავლეთ, შეგიძლიათ ეს მაღალი ზედაპირი მოიშოროთ და დაიწყოთ გაკეთება იატაკზე. მოდით ვცავთ. დავყოთ მოძრაობები სამ ნაწილად. ბიწკის გაკეთება, ხელებზე ადგომა და ხიძზე გადასვლა და უკვე შემდგომ ხიდიდან ადგომა. დავდოთ პირველი ჯერისთვის, დავდოთ ხელები იატაკზე. ოკეი, ჩემი ბიწკის ფეხი მოხრილი. ერთი, ორი, სამი. ნუ გეშინიათ არ დავარდებით. გადავიდეთ ხიძზე. გავჩერდით ცოტა ხანი ხიძზე, დავდგეთ და ავდგეთ. დასაწყისში ყირამალიდან ადგომა შეიძლება ცოტა დაგიჭირდეთ, ამიტომაც ეს შეიძლება ივარჯიშოთ ჯერ კედელთან და შემდგომ უკვე გადავიდეთ ყირამალაზე. მოდით ვცადოთ. დავდეთ ხიძზე. და შემდგომ ხელები ასე შევახოთ კედელს და მოვიდეთ ზემოთ. ამას რამდენჯერმე როცა გააკეთებთ, თქვენი სხეული უკვე შეეჩვევა ამ ადგომის პროცესს და შესაბამისად ყირამალიდანაც ადგომა ბევრად უფრო გაგიადგურდებათ. კიდევ ერთხელ ვცადოთ, ოღონდ ახლა ხელები წამოიღოთ ზემოდან.
გადავდით ფიცზე და აი ახლა კიდე შევცვალოთ ეს სამი მოძრაობა, გადავალოთ და გავაკეთოთ ეს. აგრეთვე ცალეთ რომ თავის უყურე იყურებოდეთ ზემო, იმიტომ რომ გადატიანების მომენტში ის დაგეხმარებათ წონასწორობის შეარჩუნებაში. არავითარ შემთხვევაში თავი ქვემოთ არ ჩაწიოთ, იმიტომ რომ ბევრად უფრო დიდი ალბათობა იქნება რომ დავარდებით, ან წონასწორობას ვერ შეიკავებთ. 1 2 3 გამოვიდა. კიდევ ერთხელ. დავდექით წინა წინ. 1 2 3 ესეც ჩვენი ყირამალა წინ. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. თუ მოგეწონათ, დააჭიეთ ლაიქს, გამოყევით ჩემს გვერდზე YouTube-ზე, ჩემს Instagram-ის გვერდზე და თუ გაინტერესებთ უკანა ყირამალის ვიდეო, შეგიძლიათ ნახოთ აქ. დიდი მადლობა, ნახვამდის.